not take it anymore. Კვირის ბოლოს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი კონგრესში გამოიძახეს. მან ჩვენება 6 იანვარს მომხდარ ამბოხში საკუთარ როლთან დაკავშირებით უნდა მისცეს. The central cause of January. მთავარი მიზეზი 6 იანვრის მოვლენების ერთი კაცია, დონალდ ტრამპი, რომელსაც ბევრი უკან გახვა. მის გარეშე ეს არ მოხდებოდა. ის პირადად და მნიშვნელოვნადაა ჩართული ამ ყველაფერში. კონგრესის მოსვენებზე ჩვენება აქამდე ამერიკის ბევრ პრეზიდენტს მიუცია, თუმცა ეს მაინც იშვიათი გამონაკლისია. There are 9 ayes and 0 noes. Resolution is agreed to. კაპიტოლიუმზე მიტანილი იერიშის გამო კანონმდებლები ტრამპის პასუხისმგებლობის საკითხს სვამენ. He's required to answer to those millions of Americans. მან პასუხი მილიონობით ამერიკელს უნდა გასცეს, ვის ხმებსაც ძალაუფლებაში დარჩენის მიზნით. ნაგავში ყრიდა და სხვა მიმდინარე საკითხებზეც. კანონის წინაშე ანგარიშვალდებულების უზრუნველ საყოფად. ყოფილი პრეზიდენტი კომიტეტის მუშაობას აკრიტიკებს, რადგან ის დემოკრატებისგან და იმ ორი რესპუბლიკელისგან შედგება, ვინც ხმა ტრამპის იმპიჩმენტს მისცა. თუმცა საქმეში თავად ტრამპის თანამშრომლების და თანაპარტიელების მიერ წარდგენილი ბევრი ახალი მტკიცებულებაა. All this evidence comes. ყველა ეს მტკიცებულება თითქმის სრულად რესპუბლიკელებისგანა, არა დემოკრატებისგან, ან დონალდ ტრამპის ოპონენტებისგან. კონგრესის ბოლო საჯარო მოსმენაზე აჩვენეს ახალი ვიდეო, რომელშიც კონგრესის ლიდერები კაპიტოლიუმში შეჭრილი ტრამპის მხარდამჭერებისგან თავის დასაღწევად თავშესაფარში გარბიან. როგორც ჩანს, საიდუმლო სამსახურმა სასიცოცხლო რისკებზე შეტევამდეც იცოდა. კომიტეტს დანაშაულზე ბრალის წაყენების მანდატი არ აქვს, მაგრამ შეუძლია საგამოძიებო მასალები იუსტიციის დეპარტამენტს გადასცეს. საკმარისი ინფორმაცია გვაქვს რამდენიმე ინდივიდის დანაშაულზე. ვარაუდობენ, რომ ტრამპი მოსმენაზე არ გამოცხადდება, რაც ცალკე ბრალდების საგანი გახდება. კონგრესის კომიტეტი კი საბოლოო ანგარიშს მომავალ თვეებში გამოაქვეყნებს.